მივდივართ საგამოძიებო ორგანოში, გვაქვს შუამდგომელი არის, გამოვკითხეთ დაზარალებული დავით ბაჯელიძე, რომელმაც ნოტარიულად დაგვიდასტურა ის თუ რა მოხდა შემთხვევის დღეს და რომელ გამოკითხვის ოფშიც ბაჯელიძე კატეგორიულად გამორიცხავს ცოტნე გამსახურდიას მონაწილეობას მის მიმართ განხორციელებული დანაშაულის ჩადენაში. არამედ ის აცხადებს, რომ შემთხვევის დღეს მასთან სახლში მივიდა მისთვის მანამდე უცნობი პიროვნება, რომელსაც პირადად გაუღო კარები, რა დროსაც მოხდა გასროლა და ის დაეცა დაჭრილ მდგომარეობაში. ეს არის დაცვის ხარის მიერ მოპოვებული მტკიცებულება საკანონმდებლო ნორმათა დაცვით, რომელიც დღესვე წარედგინება პროცესის წარმოებელ ორგანოს და მოთხოვნა იქნება თანხვედრი, რომ დაუყოვნებლივ შეწყდეს სისხლის სამართლებრივი დონე ცოტნე გამსახურდიას მიმართ.